ქრისტეშობის დღესასწაული ქუთაისის SOS ბავშვთა სოფლის ახსნა ზრდელებს. საკალათბურთო კლუბ ქუთაისი 2010-ისა და ფანკლუბ Green Boys წევრებმა მიულოცეს. ისინი პატარებს პირადად შეხვდნენ და მათთან ერთად სამახსოვრო ფოტოები გადაიღეს. ასევე ტკბილეული გადასცეს. სპორტსმენებმა ბავშვთა სოფლის ახსნა ზრდელები ფანკლუბში გააწევრიანეს და მოუწოდეს, რომ მოახლოს ტურნირში, რომელიც ჯორჯია საკანდელიცის სახელობისა, ქუთაისელ კალათბურთელებს უგულ შემატკივრონ. Je suis venu à la maison de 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 la maison ფანკლუბის წარმომადგენლებმა და კალათბურთელებმა დავგეგმეთ ერთობლივი აქცია. დღეს მოვედით ბავშვთა სოფელში, მცირედით გავახარეთ ჩვენი პატარები, ჩვენი ლამაზები, ანგელოზები და მცირედი საჩუქარით მოულოცეთ ეს ლამაზი დღესასწაული. ვეწვიეთ ბავშვებს, რომ მიულოცოთ შობა ახალი წელი. დიდი მადლობა Green Boys ამ ესეთი ბრწყინვალე შეხვედრის ორგანიზებისთვის და დღეს ჩამოყალიბდა მეგობრობა ჩვენ კლუბ შორის, ბავშვებს შორის და რა თქმა უნდა Green Boys შორის და იმედია ძალიან ხშირად ვინახულებ ამ ბავშვებს ჩვენ დარბაზში. ესეთ რაღაცები ხშირად ტარდება ჩვენთან, ძალიან გვიხარია, ძალიან გაგვახარეს, კარგი ადამიანები არიან და დიდი ძალიან გულშემატკივრებს ჩვენ მათ. იმედია მათ თამაშებზე მოხვდებით. Давай, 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 давай